მათემატიკური წერილი დედას. ჩემო ძვირფასო დედა, შენ ჩემი ცხოვრების საწყისი წერტილი ხარ, საყრდენი, რომელზეც ყველა ჩემი ოცნებაა აგებული. შენი სიყვარული უსასრულოა, ხოლო შენი მზრუნველობა პირდაპირ პროპორციულია ჩემს ბედნიერებასთან. შენს გულში მეტი მნიშვნელობის მქონე ცვლადი ვარ, რომელიც მუდამ დაცულია შენი სითბოთი. შენი მოთმინება ისეთივე სტაბილურია, როგორც პი, არასდროს მთავრდება. შენი კეთილშობილება კი პოზიტიური რიცხვების მსგავსია, ყოველთვის იმატებს. ყველა ჩემი წარმატება პროცენტულად შენ სიყვარულს ეკუთვნის, რადგან შენ მასწავლე როგორ გავამრავლო შესაძლებლობები და გავაკონტროლო შეცდომები. შენ ჩემი დასაწყისი ხარ, დედა და უსაზღვრო რაოდენობით მადლიერი ვარ შენი არსებობისთვის. სიყვარულით შენი შვილი. ლიზე ყაველაშვილი. ლიზე ყაველაშვილი. ჩემო საყვარელო დედა, შენ ხარ ჩემი ცხოვრების საბოლოო და საწყისი წერტილი. ის უწყვეტი ფუნქცია, რომელიც მუდამ თანმიმდევრულად მომყვება გვერდით. შენი სითბო დადებითი რიცხვივით არასდროს ქრება. შენი რჩევები კი ძვირი განტოლებებივით ყოველთვის სწორ გზაზე მაყენებს. შენ მასწავლე როგორ გამოვთქვო ჩემი აზრები ფორმულებად. როგორ დავუმტკიცო ჩემს თავს, რომ შეუძლებელი არაფერია და როგორ გავამრავლო სიხარული სხვებისთვის. ჩემთვის შენ ხარ პი, უნიკალური და განუმეორებელი, ის უძრავი წერტილი, რომელიც არასდროს მტოვებს მარტო. მადლობა ყველაფრისთვის დედა. შენს გარეშე ჩემი ცხოვრების განტოლება ვერასდროს მოგვარდებოდა. სიყვარულით შენი შვილი, ანასტასია შუკაკიძე. ჩემო უძვირფასესო დედა, შენ ჩემი ცხოვრების ყველაზე მთავარი რიცხვი ხარ. თუ ჩემი დღე ბედნიერია, ეს იმიტომ, რომ შენ ყოველთვის ამატებ სიხარულს. შენი სიყვარული უფრო დიდია, ვიდრე უსასრულობა. შენი მზრუნველობა კი მუდმივად იზრდება, როგორც ყველაზე სწრაფი პროგრესია. თუ ოდესმე შევქმნიდი გრაფიკს, მისი ყველაზე მაღალი წერტილი შენი ღიმილი იქნებოდა. შენ მასწავლე როგორ დავუმატო სხვებს სითბო, როგორ გავყო სიხარული ოჯახის წევრებთან და როგორ გამოვაკლო ან გავაქრო ჩემი ცხოვრებიდან. დედა, შენ ჩემი საყრდენი ფუძე ხარ. შენ მაძლევ ყოველთვის სწორ პასუხს ყველა კითხვაზე. მიყვარხარ უსასრულობამდე და კიდევ უფრო შორს. შენი პატარა მათემატიკოსი დემეტრე თოდრია. ჩემო უსაყვარლესო დედა, შენ ჩემი ცხოვრების პირველი ნატურალური რიცხვი ხარ, რადგან ყველაფერი საუკეთესო შენით იწყება. შენთან ერთად ყველა განტოლება ადვილად წყდება, რადგან შენი სიყვარული ჩემთვის უდრის უსასრულობას. როცა მოწყენილი ვარ, შენ ყოველთვის მიმატებ სითბოს და ყველა პრობლემის გადაწყვეტისას დროს მიკავარ სწორ პასუხამდე. თუ რთული დღე მაქვს, თითქოს მოძრაობა საპირისპირო მიმართულებით მიწევს, მაგრამ შენი გამხნევება ჩემს ძალას შეხვედრილ ვექტორად აქცევს და წინსვლაში მეხმარება. შენ მასწავლე როგორ გავყო სიხარული სხვებთან. როგორ დავუმატო სიკეთე დღეებს და როგორ არ დავუშვა შეცდომები ცხოვრებისეულ მაგალითებში. შენი მზრუნველობა წილადივით თანაბრად ნაწილდება ჩემი ცხოვრების ყველა მომენტში. შენ გარეშე ჩემი გულის განტოლება ვერასდროს მოგვარდებოდა. მიყვარხარ უსასრულობამდე და კიდევ ერთი ერთეულით მეტად. შენი პატარა მათემატიკოსი კახაბერ ჯანაშია.